ჯილეხი ანუ ციმბირული წული, მწვავე დაავადება, რომელიც ადამიანებს ძირითადად ცხოველებიდან ემართებათ. თუმცა გამომწვევი ნიადაგში წლობით ინარჩუნებს სიცოცხლის უნარს. თუ თქვენ პირუტ შეამჩნევთ მადის დაკარგვას, ქოშინს, წყურვილს, კუჭის აშლილობას, ტემპერატურას, აუცილებლად მიმართეთ ვეტერინარს და იზოლაციაში გავდეთ ცხოველი. არ დაკლათ ავადმყოფი ცხოველი. სწორედ ისინი ხდებიან ავად, ვინც დააკლავს და გაატყავებს ცხოველს. ლეშსაც კი არ შეეხოთ ხელით. ამასთან იქ სადაც ცხოველი დაიკვლება, ჯილეხის ახალი კერა გაჩნდება. ადამიანი ყველაზე ხშირად ჯილეხის სკანის ფორმით ხდება ავად. მკურნალობისათვის დროულად მიმართეთ ექიმს. სხვა შემთხვევაში შეიძლება სიტუაცია გართულდეს. ჯილეხის თავიდან ასაცილებლად აუცილებელია ცხოველების ვაქცინაცია.